ეს პროექტი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ენერგეტიკული პროექტი საქართველოსისათვის, რადგანაც გასაცავის პროექტის დასრულების შემდგომ ქვეყნის ენერგოუსაფრთხოება იქნება ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ევროპის სივრცეში და ასევე საქართველო გახდება საიმედო პარტნიორი სატრანზიტო პროექტებში. ორი ძირითადი მიმართულებით იქნება დაგეგმარება 2010 წლის სამუშაოებისა. პირველი მიმოხილულ იქნება ბაზარი და ასევე სტრატეგიულად მიმოიხილება თვითონ რეზერვუარის საჭიროება. მეორეს მხრივ კი გაკეთდება სიმულაცია, ანუ გამოიკვლევა ის ველი, სადაც მოხდება ამ გაზსაცავის დამონტაჟება და მუშავება. ათასლეულის ფონდმა გააფორმა ხელშეკრულება კომპანია რამბოლთან, რაც მოიცავს მიწისქვეშა გასაცავის წინასამშენებლო ტექნიკურ-ეკონომიკურ შესწავლის მომზადებას. ეს კონტრაქტი არის 3.91 მილიონ დოლარის ღირებულების. თვითონ მშენებლობას სახელმწიფო გადაწყვიტავს, თუ ვინ დააფინანსებს და ეს უკვე შემდეგი ეტაპი არის.